მოგესალმებით დროების YouTube არხის მაყურებლებს. გადაცემათა ციკლი მამა დოროთეს ამბიონი კვლავ ჩვენს ეთერშია და არქიმანდრიტი დოროთე ყურაშვილი უძღვება ამ გადაცემებს. ჩვენ ვსაუბრობთ ქრისტიანობაზე, ვსაუბრობთ ქრისტეს სწავლებაზე და მნიშვნელოვანი დღეებია. დიდი შვიდეული, როგორც მას უწოდებენ, ასევე ვნების კვირა უახლოვდება თავის კულმინაცია, შეიძლება ასე ითქვას, ყველაზე რთული, მძიმე, ამავე დროს რთულად გასაგები, აღსაქმელი, გასააზრებელი მოვლენები ვითარდება და დღეს ჩვენ მოგვიწევს საუბარი გაცემაზე, იმედგაცრუებაზე გარკვეული გაგებითაც და რასთავარია ჯვარცმაზე. ჯვარცმაზე, რომელიც როგორც მოვლენა თანამედროვე, ანუ ქრისტეს მოციქულთაგანაც კი თითქმის ვერავინ ვერ გაიაზრა. და ასევე აღსანიშნავი არის, რომ ეს გადაცემა მზადდება და ეთერში გადის სწორედ იმ დღეებში, იმ კვირაში, როდესაც 9 აპრილო, ასე თქვა, განწყობა არის ჩვენს ქვეყანაში. 9 აპრილი როგორც თარიღი ორმხრივად საკრალური მნიშვნელობა არის ქართველებისათვის, ერთის მხრივ მსხვერპლზე წასვლის, თავისუფლებისთვის ბრძოლის, თავგანწირვის, თითქოს ამ ადამიანების მიწიერი მარცხის შეწირვის, მაგრამ იმ იდეის გამარჯვების, რომელიც მომდევნო 9 აპრილს უკვე ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის დეკლარაციაში გამოიხატა. და ამ საერთო კონტექსტის გათვალისწინებით მინდა გთხოვოთ საუბარი მამა დოროთე, გისმენთ ყურადღებით. მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს, მსმენელს, მადლობა მათ ხარდაჭერისთვის, იმისთვის, რომ დაინტერესებულები არიან ჩვენი საუბრით და ეს ჩვენთვის ბევრს ნიშნავს. თლიანობაში საერთოდ სამი მოვლენა არის ყველაზე მნიშვნელოვანი სამყაროში და განსაკუთრებით ქრისტიანობაში. ეს სამი მოვლენაა ის, რომ ღმერთი განკაცდა, ანუ დაიბადა ადამიანად. ეს ადამიანი, რომელიც შეიმოსა ძემ ჯვარს ეცვა, ეს მეორე მოვლენა, რომელიც აბსოლუტურად ცვლის ღმერთზე წარმოდგენას და ღმერთზე შეხედულებას და მესამე მოვლენა ეს არის აღდგომა. ეს სამი მოვლენა არის ფაქტიურად ამ სამი მოვლენის გაგება არის ქრისტიანობა. ჯვარცმა მოგაუგებარი იყო მისი თანამედროვეებისთვისაც. ანუ მოციქულებს რო ეუბნება ქრისტე, რომ თქვენ ჩემში ეჭვი შეგებარებათ, ნიშნავს მე რო ვარ მესია, მე რო ვარ განკაცებული ღმერთი. პეტრემ ხო უთხრა, შენ ხარ ძე ცოცხალი ღმერთის. ამაში დაეჭვდებოდნენ, ეს უთხრა ყველასთან. პეტრეს კი არ შეებარა ეჭვი. ხო არ შევცდით. იქნებ ეს არ იყო. და რამ გამოიწვია ეს ეჭვი? ეს ეჭვი გამოიწვია იმან, რომ ქრისტე აბსოლუტურად ცვლის ღმერთზე შეხედულებას. როგორც კაცობრიობას მიაჩნდა, თუნდაც რჩეულ ერს, როგორც მიაჩნდა ღმერთი, როგორია ღმერთი. ეს შეცვალა და გადმოაბრუნა, შეიძლება ითქვას, ხელუხლებელი ღმერთი, მიუახლებელი ღმერთი, მსაჯული ღმერთი, ღმერთი, რომელზეც წარმცუდის გაფიქრებაც კი კლავს ადამიანს და ასე შემდეგ, ხდება აბსოლუტურად უმოქმედო საკუთარი თავის დაცვაში. ეს წარმოუდგენელი იყო. ეს იყო წარმოუდგენელი. პეტრემ იცის, ძე ღვთისა არის და ეს იცის, იმიტომ რომ სასწაულებს ახდენს. იცის პეტრე რას ფიქრობს, ისიც იცის. პეტრეს გაფიქრებული არა აქვს და ეუბნება ამას რატო ფიქრობთ. ანუ ყველაფერი იცის. ყველაფერს აკეთებს, მის წინაშე არ არსებობს დაბრკოლება. და
ვიღაც ჯარისკაცები დაცინიან. ვიღაცებმა შეეკრეს, ცემეს და არაფერს არ აკეთებს. და თან პეტრე ზეუბნება შეპყრობით, აი წარმოიდგინეთ როგორი არის პეტრე, როცა მან იცის რომ ღმერთთან დგას და მესიასთან დგას. როგორი ის არის მომართული, რომ შესაყრობად რომ მოვლენ იესოს შესაყრობად. პეტრე ხმალს დანას მოიგოს და ყურს ჩამოათლის მალქოს დელთავრის მონას. და მაშინ ეუბნება ქრისტე აგონიაო მე არ შემიძლიაო 12 გუნდ ანგელოს მოუწოდო, თუმცა ესეც პეტრეს გასაგონად ამბობს, რა თუნდა 12 გუნდი ანგელოზი იესოს. იტყვის სიტყვას და იქნება. არაფერი შეარჭირდება, მაგრამ იქაც ეუბნება რომ ესეა საჭირო, ასე არის, მაგრამ პეტრე მაინც ვერ გებულობს, როგორ შეიძლება ეს საჭირო იყოს. დამარცხებული ღმერთი როგორ შეიძლება გამარჯვებული იყოს. აი ეს არ ესმის. ეხა ეს რატო არ ესმოდა? აი მაგალითად, როდესაც პეტრეს მოუწოდა, პეტრე როცა ითევზავებს და ანუ ეტყვის უფალი რომ გადააგდიო და პეტრე უუბნება არ არისო დასაწყისში. მთელი ღამე ეთევზაობდითო და აქვე. მაგრამ შეხან შენ მითხარიო. გადავაგდებო და საოცარ იმას დაიჭერს. ენ რაოდენობით თევზს დაიჭერს და პეტრე მიდის იესოსთან და ეუბნება გამშორდი უფალო კაცი ცოდვილი ვარ. და მაშინ ეუბნება ქრისტე ნუ გეშინია მეთევზედ კი არა ადამიანთა მეთევზედ, ანუ ადამიანთა მონადირედ, ადამიანები რომ მოინადირო ჩემთვის, სასუფევლისთვის, ამად გაქცევ. ეს უკვე დიდი თანამდებობაა ისრაელისთვის, რომ ადამიანის ღმერთთან მიყვანა. და ანუ ეს შეპირებაა. იყვება პეტრე. შემდეგ არის ესეთი ადგილი, ეს ამას ყურადღება უნდა მივაქციოთ. როდესაც მაცხოვარი 5000 კაცს 5 პურით განაცხობს, ანუ გაამრავლებს ამ პურს. ამ ადამიანებს უნდათ ქრისტეს გამეფება. და იქ წერია რომ ქრისტემ მოწაფეები აიძულა რომ გასულიყვნენ გაღმა, ანუ გაეცურათ ნავით. და თვითონ თაზე ავიდაო და ამის შემდეგ არის ის რომ ქრისტეს ნახავენ ფეხით მავალს ზღვაზე. და პეტრე რო ეტყვის თუ შენ ხარ? და აი ეს აიძულა რატო მოხდა? რატო წერია იქ აიძულა? მოციქულებსაც უნდათ ქრისტეს სამქვეყნიური გამეფება. და ქრისტემ დააძალა რომ წასულიყვნენ. გესმით? არ უნდათ წასულან. რაც ხალხს უნდოდა, ის უნდოდა მოციქულებსაც. და მით უმეტეს მოციქულებს უნდათ, იმიტომ რომ თვითონაც ელოდნენ ხო ამ ქვეყნიურ მეფობას. ადამიანური ინსტინქტებიდან გამომდინარე. დიახ, და მათი წარმოდგენებიდან ზოგადად. ხო, ადამიანური, მაგრამ ჩვენ არ დაგვავიწყდეს რომ ესენი ეს ერი არის ღვთის რჩეული ერი, რომელმაც შვა ღმერთი, რომლებიც ემზადებოდნენ მესიის მოსვლისთვის. და ეს მთელი მზადება არის როცა ღმერთთან არიან იმარჯვებენ. როცა ღმერთთან არ არიან და ცოდვაში არიან, გადასახლებაში არიან და ასე შემდეგ. ანუ ღმერთთან ყოფობა მათთვის არის გამარჯვებასთან ასოცირებული და არა დამარცხებასთან. და როგორ შეიძლება ღმერთთან ყოფი ხარ, ღმერთი შენთან არის და ეს ღმერთი მარცხდება. ანუ მათ რელიგიაში და მათი რელიგია სწორი იყო. გაუგონარია. ამიტომ როდესაც პეტრე ეუბნება უფალს რომ უფალო, აიო ჩვენო გამოყევითო შენ. ყველაფერი დავტოვეთო. სოფელი დავტოვეთო. ნუ პეტრე ვიცით რომ ცოლი ყავდა. ალბათ შვილები არ არის ნახსენები, მაგრამ ნახსენებია ცოლი და სიდედრი. ანუ ოჯახი ყავდა, ხო. და რას მივიღებთო? სანაცვლოდ. საინტერესებთ. რას მივიღებ ჩვენ?
რას მოგცემ ჩვენ? და ეს ინტერესი პეტრესი გამოწვეულია იქიდან რომ ვინც ღმერთს მიყვებოდა ისინი თავისთავად ღმერთისგან ამ ქვეყნიურ დაფასებას ღებულობდნენ. ამ ქვეყნიურად გამარჯვებას ღებულობდნენ. და მაცხოვარი ეუბნება აქ სიტყვებს, რომელიც სიტყვებიც პეტრესთვის თითქოს გასაგებია, მაგრამ აღმოჩნდა რომ გაუგებარია. საბოლოოდ. და ეუბნება ესეთ რაღაცას. აი თქვენ დაჯდებით მეორედ მოსვლისას 12 ტახტზე ისრაელის 12 ტომის განსაკითხავად ანუ საჯულები იქნებითო თქვენ განსჯითო ისრაელს ნუ ესეთი რაღაცა ის რატო ისრაელი და მეორე კიდე ეს არის რომ აქ ისრაელს რატო ამბობს ეს ძალიან საინტერესოა მეორედ მოსვლისას არავინ არ განჯის ქრისტე განჯის ესეც წერია იქ რომ ქრისტე დაჯდება თავის დიდების ტახტზე და განიკითხავს ერებს და მოციქულებს მაშინ რატო უთხრაო და ამიტომაც ახსენებს ისრაელს რომ პეტრეს მიხედვით განიკითხება კაიაფა აი მაგალითად კაიაფას ეტყვიან შენ იყავი მღვდელმთავარი შენ იყავი მსახური იმისი რომ მიგეღო ღვთისგან მოვლინებული მესია და შენ ეს ჯვარსაცვი კაიაფა იტყვის ადამიანში ვერ დავინახე ღმერთი მაშინ ეტყვიან მეთევზე პეტრემ როგორ დაინახა შენ მღვდელმთავარს რომელსაც უნდა დაგენახა ეს ვერ დაინახე აგენ მეთევზე პეტრემ მეთევზე იოანემ მეთევზე ანდრიამ ყველა მეთევზეები იყო ამათმა როგორ დამინახესო და პეტრეს მიხედვით განისჯებიან ის 12 ტომი რომელმაც ვარ მიიღო იესო ამას ნიშნავს ეს ყოველი თაობა აი მაგალითად ჩვენი თაობა განიკითხება აი 9 აპრილი ახსენეთ ხო იმ გმირების მიხედვით ამბროსის მიხედვით და იმ თავდადებული კოტე აფხაზის მიხედვით და ასე შემდეგ რომ ისინი თუ იბრძოდნენ თქვენ რატო არ იბრძოდით იმათმა თუ დაინახეს ვინ იყო მტერი თქვენ რატო არ დაინახეთ და შესაძლებელია დღეს ვინც პროტესტშია და ვინც იბრძვის პროტესტით ტრის წინააღმდეგ ამათ მიხედვით განსაჯონ სხვებიც და ეს რაიმე შეღავაც მისცემს მათ ანუ სხვებს არ მიცემს პირიქით ასე არ იქცევოდნენ პირიქით ამიტომ განსჯა ანუ დაისჯებიან პეტრეს მიხედვითო ეს 12 ტომი და ამათ მიხედვით დაიჯება ის ვინც სათავეშია ამ ტერს ემსახურება მაგრამ გადავიდეთ ჩვენს თემაზე მოკლედ აი ეს ქონდა ყველა მოციქულს და ქრისტე როდესაც შეიპყრეს მოციქულებს არაფერი არ გააჩნიათ არაფერი არ მიუწია არავითარი ძალაუფლება არ აქვთ დატოვებული და ესეც კვდება აქ იხსნება ის მომენტი თუ რატომ გასცა იუდამ ქრისტე ესეთი მომენტი არის აი როდის ჩაიფიქრა იუდამ მას როგორც ამბობენ მამები არ წერია ეს მაგრამ როდის ჩაიფიქრა იუდამ ქრისტეს გაცემა დედაკაცი რომელიც
ძვირფას ნელსაცხებელს, სუნამოს, დღევანდელი ზეთი, რომელიც სურნელოვანი ზეთი, რომელიც ძალიან ძვირი ღირდა. ალიბასტრს ეძახდნენ, იმიტომ რომ იმაში იყო ეს ჭურჭელი იყო მისი ფაიფურის მაშინდელი ფაიფურის ხო და ძალიან ძვირფასი იყო ეს დაასხა ფეხებზე და თმით შეუმშრალა ლაზარეს აღდგენების შემდეგ და აქ იწყებს ერთგან წერია მოციქულები ეუბნებიან არჯობდაო რომ ეს გაგვეყიდაო და ხარიბებისთვის დაგვერიგებინაო და მერე იოანე აზუსტებს ესო მოციქულებს არ უთქვამთო იუდა მოთხრაო და ეს ალიბასტრიქს მათესთან ეს მე ადრე ვთქვი რომ მათე სახარება ნათარგმნია ებრაულიდან ბერძნულში და რაღაცები გაუგებრად წერია იქ წერია რომ ისა ამ დედაკაცს ედავებოდნენ და თუ ის ბოლომდე დაასხა, მაშინ უკვე აზრი არ ქონდა, ხო? მაგრამ ქრისტე ეუბნება გაანებეთო მაგას თავიო, ესო ჩემს დასამარხად, დასასაფლავებლად შეინახა. ანუ გეგონება რომ წინასწარ იცოდა ამ ქალმა და იმისთვის შეინახა და ახლა ყველაფერი დაასხა დასაფლავების წინ, მაგრამ ესე არ არის. უფრო არის ესეთი რომ ის რო დაასხა, ცოტა დაასხა. წაუსვა, მოდი ესე ვთქვათ. ფეხებზე, მაგრამ იქ დარჩა. და ის დარჩენილი იყო ნუ უმეტესობა რა თქმა უნდა. და ქრისტე ეუბნება რომ ანუ იუდას უნდა ამის წართმევა. რო გაიყიდა. და ქრისტე ეუბნება გაანებეთო მაგ დედაკაცს თავიო. შეინახოსო ჩემს დასასაფლავებლად. ანუ როცა მე მოვკვდები უკვე განცხადებული აქვს რომ ჯვარს აცმევენ. მაი მაშინ რომ ცხოსო და დედებს რომ მიაქვთ ნელსაცხებელია და მაცხოვარი აღდგომილი რო დახვდება, ანუ ცარიელი რო დახვდება საფლავი, ეთყობა ეს ნელსაცხებელიც იქ იყო. და ეს მოქმედებს იუდაზე ძალიან მძიმედ რომ ამასაც 300 დინარს ამბობენ 300 დინარი მაშინდელი ძალიან დიდი ფული იყო და ეს 300 დინარი იქ მე მგონი 200 დინარი არ ეყოფაო ამდენი ხალხი რო დავაპუროთო ანუ ერთ-ერთი ქელეხს იხდი და იმად სუყედ იმდენად დიდი ფული იყო. და ესეც არ მიცა იუდას. რადგან იქ წერია მე იოანე ამბობს რომ ისო ყულაბიდან იპარავდაო. ანუ მithვისება უნდოდა ამ ფულის. ესეც არ მიცა და თან ამბობს რომ კუდები არაბელს არ უტოვებს. და იუდა ფიქრობს გადაგვაგდო. და აქ არის ის ქართველები რო ვიტყვით ხოლმე ძახლისთავი დამარხულიო ქრისტეს ღალატის მიზეზი ყოველთვის არის როცა ამ ქვეყნიური მოლოდინები გაქვს ქრისტესგან რო ქრისტე მოგცემს ამას რადგან შენ მას ემსახურები და როცა არ მოგცემ ჯვარს აცმევ პირადად ვერ შევძლებ ჩვენ ქრისტე რო ჯვარს ვაცვათ მაგრამ ქრისტიანობას ან ქრისტეს მიმდევარს ან ფულზე ვყიდით, იმიტომ რომ ჩვენ გვეკუთვნის ესე ფიქრობენ. და ამიტომ აქ განიზრახა იუდამ რომ აიღო ის რასაც შეთავაზებდნენ მღვდელმთავრები. მიდის მღვდელმთავრებთან და ეუბნება ამაზე ჩვენ ვისაუბრეთ რომ 30 ვერცხლს მოგცემთო. ეს 30 ვერცხლიც ძალიან ცოტაც არ იყო. მონის საყიდელი ფული იყო. ანუ 30 ვერცხლად იყიდებოდა მონა, რომელიც მთელი ცხოვრება გემსახურებოდა ადამიანს. ანუ მონის ფასად გაყიდესო იესო ესე წერია. და შემდეგ მოდის იუდა და ჯდება სერობაზე.
და იოანე ამბობს რომ მას პური მიცა იესო ჩააწოდა მიცა სხვაგან წერია რომ იესომ თქვა ვინ ჩემთან ერთად ჩაყოფს ხელს ჩააწობს პურს პინაკში ჩემთან ერთად და ამიტომ ამბობენ რომ ეს სერობა მარტო ერთხელ არ ყოფილა ეს რამოდენიმეჯერ იმართებოდა და ეს პირველი ჩემთან ერთად ჩაყოფს ხელს ეს ნარის უკვე გაუტოლდა ეს არ არის ღმერთი ეს არ არის მესი ეს ჩვენი სანაკაცია ეს არის იუდას წარმოდგენა ჩვენი სანაკაცია ჩვეულებრივი და ამიტომაც ამბობს გაცემის შემდეგ კაცი მართალი გავეცი ღმერთი კი არ გავეცი ღმერთი კაცი მართალი გავეცი და ვერ ხედავს მაგაში რომ ეს ღმერთია და ეს მესია და მეორე მომენტი რომ ქრისტემ მიცა ზიარება ამაზე მამების აზრი გაყოფილია მაგალითად მე მივეკუთვნები იმას ვინც აღიარებს რომ ქრისტემ აზიარა იუდა და ესეთი არის იოანე ოქროპირი ამბობს და მეც მჯერა რომ აზიარა და რატომ აი აქაც არის მთელი ისა ქრისტე არის ღმერთკაცი მაგრამ ის თავისი მისიონერობით მოციქულებს ასწავლის როგორ უნდა მოიქცნენ და ის რადგან ღმერთია და მან რომ იცის იუდა რო გასცემს ეს იცის რადგან ღმერთია მაგრამ ჩვენ ხო არ ვართ ღმერთები და ჩვენ ფარულს ვერ ვხედავთ და ჩვენ მაგალითად სამღვდელოება ვხედავთ იმას თუ როგორ იქცევა კაცი თუ რას ამბობს კაცი და ამის მიხედვით უნდა მოვექცეთ და არა ეჭვებით ამიტომ მან იცოდა უფალმა რომ ჩვენ შეიძლება იუდა ვაზიაროთ იუდა იყოს მაგრამ ვაზიაროთ მაგრამ ჩვენ არ მოგვეკითხება იმიტომ არ მოგვეკითხება რომ მას იუდაობა თავისი არ გამოუჩენია და ჩვენ შეიძლება ვერ მივხვდეთ უდიდეს მამებს ეშლებოდათ აი მაგალითად გრიგოლ ღვთისმეტყველი რომელმაც ხელი შეუწყო ეპისკოპოსად გამختارიყო მაქსიმე მერე გრიგოლ ღვთისმეტყველს დაუწყო ბრძოლა და საერთოდ აჯანყდა და მოკლედ ბოლოს მოკლეს მაგრამ ნანობს რა რომ ეს კაცი ვერ დავინახეო ვინ იყო ამიტომ ჩვენ ვერ დავინახავთ ამას ამიტომ ის გვეუბნება ჩვენ რომ საქციელის მიხედვით ახლა თუ გავიგეთ რომ მას გაცემული აქვს ნუ მაშინ ხო კი ბატონო მაგრამ თუ ეს არ ვიცით შეიძლება ჩვენ ეს ვაზიაროთ და არ მოგვეთხოვება ეს ერთი და მეორე აქ მაცხოვარი ამბობს რომ ერთი თქვენთაგანი გამცემს მე ესეც არის ძალიან საინტერესო ამბავი აქ ეუბნებიან მე მოვიწერე მე ხომ არა უფალო აი ეს მე ხო არა უფალო როგორ გესმით ახლა ეკითხებიან ხო მე ხო არ ვარ მოციქულები ეკითხებიან მე ხო არ ვარ ეს ასე ჟღერს მეც ასე მესმოდა მაგრამ ამას არ ნიშნავს ხო ეს კითხვა თავისთავად აი მე როგორ უბრალოდ როგორ შეიძლება აღვიქვა რომ მე ხო ორი ვარიანტია ერთი რომ მე ვწუნდე მე შემეშალოს რაღაცა და მეორე მე ხომ არ ვარ ამ მისით აღჭურვილი მე ხო არა ვარ ის ვინც ხო ანუ ხო არის ესეთ მოსაზრება რომ ვიღაცას ეს ფუნქცია მისიის დარქმევა მიჭირს მაგრამ აი ეს როლი უნდა რგებოდა რო გაეცა სხვაგვარად ვერ აღსრულდებოდა ხო ეგ აზრი მაგასაც გამარტავ ეს არ არის სწორი აზრი ძალიან ხშირად ფიგურირებს ხოლმე ძალიან კარგია და მაგას გამარტავ გარკვეული გაგები და ამ სუბუქებს კი არა და ტრაგიკულს ხდის ამ შემთხვევაში იუდას ბედს რადგან ეს უშვებს იმას რომ ის არ იყო თავისუფალი ამ გადაწყვეტილებაში და ეს იყო ღვთისნება რომელიც უნდა აღსრულებოდა ეს აზრი საიდან მოდის მოკლედ ეს აზრი მოდის ეს მე ხო არ დაგვავიწყდეს მერე და კი ბატონო მაგრამ მივაბათ რათა წერილი აღსრულებული იყო ესე წერია ბევრგან რომ წავიდა მაგალითად
ნაზარეთში და რათა წერილი აღსრულებული იყო და ნაზარეველი რო ეწოდებოდა. რათა წერილი აღსრულებული იყო და გეგონება რომ აი დაწერილი არის და რადგან დაწერილია, იმიტომ უნდა მოიქცე შენ ესე. და ეს არასწორი გაგებაა. ანუ ესე წერია, მაგრამ ესე არ ნიშნავს. ზუსტი გაგება ამისი შინარსობრივი არის, რომ ასე რომ მოხდებოდა, იმიტომ დაიწერა ესე. ანუ იუდამ იმიტომ კი არ გასცა, რომ ასე იყო დაწერილი. არამედ იუდა რო გასცემდა, ამიტომ იყო დაწერილი. მაგრამ რო გასცემდა ეს ხომ ვიღაცის მიერ წინასწარ დადგენილი ეს არის წინასწარ ცოდნა. ეს არის ახლა ღმერთი ამაზე ერთხელ ახალგაზრდა ჯერ კიდევ სემინარიაში არ ვიყავი ერთი დღეღამე ვკამათობდით მე და ერთი რომ თუ ღმერთმა ყველაფერი იცის, ესე იგი ყველაფერი განსაზღვრულია. ღმერთმა დეტერმინირებული თუ არის, მაშინ ბევრი რამე გაიგოს. ხო და მე ვიყავი წინამდებგი და მე მოძღვარმა მე გამამართლა და მე რა ვიცი ამაზე ბევრი მაგ წაკითხული. რომ ღმერთის ყველაფრის ცოდნა განსაზღვრულობას არ ნიშნავს. შეუძლებელია ღმერთმა არ იცოდეს, მაგრამ ღმერთმა რო იცის ის ისე რომ მოხდება, ეს შენ არ განსაზღვრავს. ასე გეუბნები. ამიტომ ეს არის ის რომ მიმხვდარიყვნენ, აი მაგალითად იოანე ამბობს ესეთ რაღაცას რომ ბზობაზე ჩვენ ხო გქონდა იქ საუბარი რომ აი შენთან მოდის კიცზე ჯდარი და ეს დაწერილი იყო. დაწერილი რო იყო, იმიტომ კი არ დაჯდა კიცზე. არამედ კიცზე რო დაჯდებოდა იესო, ეს იყო დაწერილი. და მე იოანე ამბობს რომ მაშინო ვერ მივხვდითო. მე მივხვდით ეს მასზე იყო დაწერილი. ხო, ამიტომ წმინდა წერილი არ ნიშნავს იმას, რომ განსაზღვრულია ან იესოს მოქმედება. ან და წმინდა წერილში რო წერია რომ და ჯვარსაცვეს იგი ანუ გაიყვეს ჩემი შესამოსელი. ეს რო ეწერა, იმიტომ კი არ ეცვა ქრისტე ჯვარს. ქრისტე გადაწყვიტავდა რომ მამის ნებას დაქვემდებარებულიყო და ჯვარცმად რო წავიდოდა, ამიტომ ეწერა. და ჯვარცმად იმიტომ კი არ წავიდა რომ ამიტომ ის რო ეწერა. არა. ქრისტე რო ამას იზამდა, იმიტომ ეწერა. და ამიტომ არის ხომმე რომ აი აქ მე რო გადავიდეთ ახლა მე ხო არა. ამიტომ ის იუდაზე რომ ეს მისი ბედი იყო და მას ღმერთმა ესე დააკისრა, ეს არასწორია. ეს თუ ესე არის დაკისრება, მაშინ გამოდის რომ ციხეც არასწორია დღეს. თუ მე ვიღაცას რო ვკლავ, ეს მე ღმერთმა დამაწერა ბედად. მაშინ ღმერთია დამნაშავე, მე რა შუაში ვარ. ამიტომ ეს განსაზღვრულობა მართლმადიდებლობაში ეს მიუღებელია. ეს არის რელიგიებში, სხვადასხვა რელიგიებში არის რომ განსაზღვრული ადამიანი, კეთილი და ბოროტი და ის ბოროტი ყოველთვის ბოროტი იქნება. ესე არ არის. ეს არასწორია. ამიტომ მე ხო არა უფალო, აქ ეს არის მტკიცებითი ფორმა. ეს მე არ ვარ. ხო ამას ამბობ უფალო. მე ხო არა. მე ხო არა უფალო. მე ხომ არა ვარ ეს უფალო. მე ხო არა უფალო. ჩემზე ხო არ ამბობ შენ ამას. მე ხო არა უფალო. ჩემზე არ ამბობ შენ ამას. აი ეს არის. ანუ ეჭვი კი არ შეეპარა პეტრეს და მოციქულებს რომ ვაიმე მე ხო არ გავცემ. არა. ეგა მეც ნუ ხა არის ესე ნათქვამები, მეც ესე მეგონა რომ ეს ეჭვით უყურებდნენ საკუთარ თავს, მაგრამ მეც მithქვამს ეს, მაგრამ გამოკვლევით სახარების ჩვენ მივედით იქამდე რომ აქ არა ეს მტკიცებითი ფორმაა, ეს მე არ ვარ. ჩემზე არ ამბობ შენ. და იგივე უთხრა იუდამ. იუდამაც იგივე უთხრა. ეჭვი კი არ შევისა, არამედ ეს მე არ ვარ. ჩემზე არ ამბობ შენ ამას. ესეთი ის არის ნათქვამი. ანუ უფრო ის არის რომ უარყოფაა, მე არ ვარ ეს. ხო და მტკიცებითში. და როდესაც აძლევს ამ ზიარებას, აი ეს არის ყველაზე მძიმე მომენტი ჩემთვის, როგორც მღვდლისთვის. რომ აქ უღირსი ზიარება, როცა გაცემა გაქვს
ქრისტე გაცემული გაქვს, იუდას გაცემულია ქრისტე და ეზიარება. და როცა გაცემული გაქვს ქრისტე, ნაღალატები გაქვს ქრისტესთან. ეს არავინ არ იცის, შენი იუდა მიცის და მღვდელმთავრებმა. მაგრამ აქ მოციქულებმა არ იციან. ამას გონია ქრისტემაც არ იცის. და ქრისტე რო ეუბნება, მიდი და გააკეთე, რაც ჩაფიქრებული გაქვს. ამით კიდევ ერთხელ მოუწოდებს, რომ იცის მან. მიხვდეს. და ეს უღირსი ზიარება იწვევს იმას, რომ ღმერთმა ქრისტემ დაუშვა, რომ მასში ეშმაკი შესულიყო. ესე იგი, როცა მან გადაწყვიტა გაცემა, ეს იყო მისი აზრი. თუმცა ეს შესაძლოა ჩვენ ვთქვათ, რომ შთაგონება ეშმაკის, რომ ეს აზრი შეეცვალა, მაგრამ მასში არ არის ეშმაკი შესული. რა შთაგონებს? ჯერ კიდევ თავში იოანე ამბობს, რომ შეიძრა სულით იესო და თქვა, ერთი თქვენთაგანი ეშმაკია. ანუ იუდას ეშმაკს უწოდებს. ასევე პეტრეს როცა არასწორ აზრს ეუბნება, განვეთ ჩემგან სატანა მოწინააღმდეგეს ნიშნავს. მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ არ შეგვიძლია ვიფიქროთ, რომ პეტრე იმ მომენტში სატანა გახდა. არა, ის აზრი იყო ღვთის საწინააღმდეგო. და აქ იუდას ეს ჩადენილი აქვს და აი ეს რადგან ჩადენილი აქვს, ქრისტე უშვებს, რომ მასში შევიდეს ეშმაკი. და აი აქ არის კიდევ უფრო მაღალი ღვთისმეტყველება, რომ თვითონ ეშმაკს აძლევს უფლებას იესო, რომ გააკეთოს ის რისი გაკეთება უნდა. ხო არის, რომ იმ გამოცდის დროს ეშმაკი მოშორდა მას, ვიდრე დრომდე. დროს ელოდნენ. და ეს იყო ის დრო, როცა მიცა უფლება გაეკეთებინა ის, რაც უნდოდა ეშმაკს, ქრისტეს ჯვარცმა. თვითონ ქრისტეს რო არ დაეთმო, ის ვერ გააკეთებდა ამას. ხორშიც ვერ შედის ქრისტეს გარეშე. ეს იცის ეშმაკმა. აქ ნიშნავს, რომ თვითნებურად უთმობს თავს. იმიტომ რომ ის სახელმწიფო. და ვერაფერს ვერ გააკეთებს, ვერც ეშმაკი, ვერც ანგელოზი, ვერც იუდა, თუ ქრისტემ არ დაუთმო. და მიდი და გააკეთე, რაც ჩაიფიქრე, იუდას რო ეუბნება, ამით ეუბნება თან ეშმაკსაც. რომ მიდი გააკეთე. შენი მოქმედების დროა. დიახ, შენი მოქმედების დროა. აი ეს უფლება პავლესთან არის, რომ პავლე ეუბნება ერთ-ერთმა კორინთელებს წერს, ერთ-ერთმა ძალიან ძიმე ცოდვა ჩაიდინა. იქ იმაში არ წერია წერილში, მაგრამ მამის ცოლთან იცხოვრა. დედინაცვალთან. მე განმარტებლები ამბობენ. და ესეთი ისაო წარმართებშიც არ გამიგიაო და თქვენ ქრისტიანები ამას როგორ აკეთებთო და ეშმაკს გადაეცითო. და აქ ამბობენ მამები, რომ იმ ეშმაკს გადაცემა აი მის უფლება ქონდა პავლეს. ანუ მოციქულებს გადაეცა ეშმაკისთვის თუ არა. ანუ ხელმწიფება ქონდა პავლეს ეშმაკზეც. იმხელა ძალა მიცა იესო. და როდესაც იუდა და მოციქულებიც აღმოჩნდნენ იმ მდგომარეობაში, რომ ცარიელი რჩებიან. ეხა ის 30 ვერცხლიც რა იყო არაფერი, ხო, იუდასთვის. და არამ გადაარჩინა მოციქულები. იუდა ვერ გადარჩა, იმიტომ რომ გაყიდა. და მოციქულებს არ გაუყიდია. უბრალოდ დაეჭვდნენ რა მოხდა, ანუ გაუგებარი ხდება. მაგრამ არიან დადუმებულები, ამას ვეძახი მე სიბნელეს. ჩვენ სიბნელეზე ხო გქონდა საუბარი. აი პეტრე აღმოჩნდა სიბნელეში.
მე ვარ სხვათაშორის ახლა ესეთ სიბნელეში პატრიარქის გარდაცვალების შემდეგ აი რა ისეთ ბურუსში ვარ რა ხდება და რა მოხდება ნუ საერთოდ ბურუსია გაურკვეველი და ისეთ სიბნელეში მოხდა რომ ვერ გებულობს არადა იცის რა სასწაულებს აკეთებდა და მოსე რო ავიდა მოსეს ეუბნება ამოდიო ჩემთანო სინას მთაზეო და ზრქელ ღრუბელში გეჩვენები ზრქელ ღრუბელი ანუ სხვადასხვანაირად წერია სიბნელეში შევიდა უკუნში შევიდა მოსე და იქ ნახა ღმერთი და აი ეს მოციქულების ხო უკუნში არიან და სანამ ამ უკუნში არიან მაშინ იხილავენ აღდგომილს ისინი ამ სიბნელიდან გამოსულები არ არიან ჯვარცმიდან ის 3 დღე თუ 2 დღე ნახევარი სიბნელეში არიან ჩაკეტილები არიან ოთახში საკუთარ თავში არიან ჩაკეტილები გაუგებრობაში არიან და მაგრამ იმათ ხარეს არ მიდიან პირიქით იმათი ეშინიათ და ქრისტეს არ ღალატობენ მაგრამ სიბნელეში არიან და რატო არ უღალატეს იმიტომ რომ უყვარდათ და ეს სიყვარული საჩანს აი დედები მიდიან მკვდარ მოძღვართან რომელთანაც მისვლა საშიშროების მეც არაფერს არ აძლევს მაგრამ ისე უყვართ მკვდარიც რომელსაც არაფერი არ დაუტოვებია არავითარი ძალაუფლება არ დაუტოვებია არავითარი ქონება არ დაუტოვებია არავითარი თანამდებობა არ დაუტოვებია პირიქით დაუტოვა შიში დევნა შევიწროება ოთახში ჩაკეტილები არის მაგრამ უყვართ გესმით აი ეს არის ჯვარცმის ყველაზე დიდი მოცემულობა იოანესთან ამბობს ამას წავიკითხავ ეს არის ძალიან მთავრესი მოვლენა ჯვარცმას როგორ აფასებს იესო ხოლო როდესაც გავიდა იუდა რო გავიდა იესომ თქვა ახლა განდიდდა კაცის ძე და ღმერთი განდიდდა მასში ეხლა განდიდდა კაცის ძე და ღმერთი განდიდდა მასში კაცის ძეში არაფერი არ იცვლება ამ სიტყვების მერე კი არ განდიდებულა კაცის ძე ანუ მანამდე მცირე იყო და მერე განდიდა არა ის რაც დაიბადა ის იყო აღდგომილიც უბრალოდ ხორცის მდგომარეობა იცვლება თორე ღმერთმა შეიმოსა ადამიანი და არც ღმერთი მეტად არ გადმოსულა მასზე არაფერი არ იცვლება ჩვენ ვიცვლებით ჩვენ ანუ კაცის ძე განდიდდება ადამიანთა წინაშე ადამიანები მიხვდებიან კაცის ძე როგორი დიდია როგორ შეიყვარა მან სოფელი როგორ შეგვიყვარა ჩვენ და როგორ ეცვა ჯვარს ჩვენი გულისთვის რომლის ღირსიც მოციქულებიც არ იყვნენ იმიტომ არ ესმოდათ ეჭვი შეეპარა ანუ ქრისტეში რო ეჭვი შეპარული ადამიანისთვის ქრისტე რატო უნდა ეცვა ჯვარს მაგრამ იცის მან ჩვენი სისუსტე და იტვირთა ჩვენი სისუსტე და როგორ დიდდება კაცის ძე აი დააკვირდით პავლე მოციქული ერთგან ამბობს რომ იესო ქრისტე არის ის კლდე რომელი კლდიდანაც წყალი გამოუდინა ძველ აღთქმაში მოსემ ადამიანებს კვერთხი დაკრა და წყალი არ ქონდა და კლდიდან წყალი წამოვიდა და ეს კლდეო არისო იესო ხა რას ნიშნავს რომ ეს კლდე არის იესო კლდე რომელშიც წყალი არ ჩანს ხო და კლდით არის წყალი დაფარული და იქიდან გამოდის წყალი და იესო კაცობრიად არის ის კლდე რომელშიც არის წყალი ანუ სიცოცხლის წყალი ანუ ღმერთი
წყალთან არის შედარებული სული წმინდა განსაკუთრებით და არ ჩანს ანუ ღმერთი განკაცებული ღმერთი იმალებას ვერ ვიტყვი უბრალოდ დაფარულია იესოს კაცობრივი ბუნებით დაფარულია იესოს კაცობრივი ბუნებით ანუ ღვთაებრივი დიდება ამ კაცშია დაფარული ჩვენთვის ჩვენ ვერ ვხედავთ როცა მას უნდა გამოჩნდა ფერიცვალების ფსაზე და აი ეს კაცი რომელშიც ღმერთია ანუ დააკვირდით როგორ ახსნა მოგლეთ ღმერთი რომელიც დიდების ღმერთია კაცად ჩანს ანუ კაცობა მისთვის ხო სიმცირეა ну მცირედ ჩანს კაცად ჩანს კაცია ну კაცად ჩანს ու კაცია მონისხატება მიიყო ამას ნიშნავს რომ კაცია ეს და არა და ღმერთია და ანუ ღმერთისთვის სიმცირეა ხო ჩვენი თვალიდან გამომდინარე ამიტომ ამბობს განდიდდება ანუ ის დიდია მაგრამ დიდს დავინახავთ და აი ღმერთი ეს ურთულესი ადგილია სხვათა შორის ჩემი წიგნი ამით იწყება ყველაზე რთული რაღაცით იწყება მე ქრისტიანობა ეს არის ამაშია ქრისტიანობა ანუ ახლა განდიდდა ძე კაცის ძე და ღმერთი განდიდდა მასში აი დააკვირდით აი ღმერთი რომელიც მასში არის და ის არის დაფარული ჩვენთვის და უნდა განდიდდეს ანუ დავინახოთ დიდად და ამავდროულად როგორი დიდია ის კაცი რომელიც ღმერთმა შეიმოსა ხო ეს იესო კაცი როგორი დიდია და ეს მისი სიდიდე მისი ძალმოსილება მისი შესაძლებლობა მისი ყოვლის შემძლეობა იმალება ჯვარში იმიტომ რომ ჯვარს ეცმის უძლური კაცი უძლური წარმოცარიელება ქვია ამას თავისი თავი წარმოცარიელა ანუ ღმერთი კი არ განშორდა ღმერთმა შეწყვიტა მასში მოქმედება და კაცობრივმა ძალამაც შეწყვიტა მოქმედება სრულიად დაუთმო თავი და ჯვარში დამდაბლდა ამით ამახლდა ამით გამოჩნდა მისი სიდიადე ჩვენს მიმართებაში მისი თავდადებულობა მისი სიყვარული და ყველაზე მთავარი რაც არის ეს არის ის რომ ჩვენი გამოხატულება გახდა სულიერი აი ეს როგორ ახსნა იცით დააკვირდით თუ შენ იცი რომ ამ ღმერთს ხელს ახლებ და მოკვდები რა თქმა უნდა ხელს არ ახლებ იმიტომ რომ გეშინია შიშის გამო მაგრამ თუ შენ გონებით იცი ეს ღმერთია მაგრამ არ აგწამს და ხელს ახლებ არ მოკვდები არ კვდები შეგიძლია მაშინ გაკადნიერდე და ხელი ჩაყო პინაკში ხო მასთან ერთად გაკადნიერდე იმიტომ რომ ეს არ არის ღმერთი თქვა და ამით კვდება შენი სული მაგრამ უცებ არ კვდები იქ როგორც ასეთი ხო ამიტომ შენი და ჩვენი დამოკიდებულება გახდა წრმენითი თუ ადრე ღმერთის და ანუ კიდობნის მიყარება არ შეიძლებოდა და შესვლაც კი არ შეიძლებოდა იმდენად საშიში იყო აი ეს კიდობანი და კიდობაზე უფრო დიდი იესოს სხეული სული რომელშიც ღმერთია დამკვიდრებული შეგიძლია შეაფურთხო და ამით შენი დამოკიდებულება გამოხატო და მომენტალურად არ მოგდები და შეგიძლია თქვა რომ ავაზაკივით ესე კაცი მართალია მე ჩემს გამოვარო აქ ჩემი ცოდვების გამო და ამას აქ რა უნდაო ჯვარზეო და
პირველი შედის სამოთხეში. ანუ ეს დამოკიდებულება წმენითი გახადა ღმერთზე და არა პირდაპირი, არა ხილული, წმენითი. ამიტომ ყველა კვდება, ვინც არასწორად ეხება, მაგრამ კვდება მარადისობისთვის. აქ შეიძლება იცხოვროს 80 წელი, მაგრამ რა ის 80 წელი? არაფერი. ამიტომ ჯვარცმა გამარჯვება, მაგრამ გამარჯვება წმენით. ანუ წმენით გონებით, აი მე ხშირად მithქვამს, რომ მორწმუნე ადამიანი სხვანაირად რო ვთქვათ. დღევანდელი გაგებით არის მოაზროვნე ადამიანი. მოაზროვნე ადამიანი ნიშნავს რას? იმას კი არა, რასაც ხედავს. არამედ რასაც ხედავს, იმის მიღმა უხილავს, რომ ხედავს. აი მაგალითად ამას ჭრეტას ესე მიწიერი გაგებით, აქაური გაგებით ხსნი ესე მე რომ აი ჩვენ როცა ყვა რო გავიგეთ ჩვენ რომ დედამიწა თურმე მრგვალია და ჩვენ სადღაც აი აქ ვდგევართ აი სიმრგვალეში და ვისროლით ყვა ეს ყვა უკან დავარდა აი ეს ამას ხედავთ რომ უკან ვარდება ყვა მაგრამ როცა იცი რომ დედამიწა მრგვალია მე კითხავს რომ რატო არ გაფრინდა მე ხო ის აი თიდა რო ისროლო გაფრინდება იქე დავარდება ხო ანუ ისე უკან მაგრამ რატო არ გაფრინდა ეს ყვა ნიუტონს რო ვაშლი დაეცაო და რატო არ გაფრინდაო ხო რატომ მე დამეცაო და მიზიდულობის ანუ ეს მიზიდულობის რომ დედამიწა თუ მრგვალია და ის ნივთები ისე უკან ეცემა ესე იგი დედამიწა იზიდავს ხო ეს აღმოვაჩინეთ მაგრამ ეს ხო არ ჩანს ეს მიზიდულობის ზალა თვალით ხო არ ჩანს ეს ჩანს გონებით ამიტომ აი ქრისტეს თელი ფილოსოფია თელი სიბრძნე არის იმაში რომ ჩვენ ის გონებით აზროვნებით უნდა დავინახოთ რომ მისი ჯვარცმა არის მისი გამარჯვება და ჩვენი გამარჯვება რომ მან ჩვენ გასამარჯვებლად დაგვიტოვა ჯვარი და მოგცა თავისი თავი და მოგცა სულიწმინდა ამიტომ უთხრა მოციქულებს ვინ თქვენ მიგიღებთ მე მიმიღებს ჯვარცმული იესოს და ჯვარცმით გამარჯვებულს და აქედან გამომდინარე აი როცა ამბობენ რომ ჯვარი არის ეშმაკის გამდევნელი სახელს არ ვიტყვი მაგრამ ერთი იერარქია ამბობს დღეს ესე ქადაგებს რომ ჯვარი არის ეშმაკის გამდევნელი ჯვარი არის სიკვდილის დამამარცხებელი ჯვარი არ არის სიკვდილის დამამარცხებელი და ჯვარი არ არის ეშმაკის გამდევნელი ანუ ფორმა არ არის ეშმაკის გამდევნელი ჯვრით გამდევნით ნიშნავს რომ და ჯვრით სიკვდილს ვამარცხებთ ნიშნავს მარადიულ სიცოცხლეს ვიღებთ ანუ სიკვდილს ვამარცხებთ ნიშნავს იმას კი არ ნიშნავს რომ ჯვარზე არ მოკვდებით არა ჯვრის როცა არ გვეშინია იმიტომ რომ სიცოცხლე არსებობს იმიტომ რომ ქრისტემ სიცოცხლე მოგცა და მოგცა რითი ჯვრის გავლით ეს ჯვარი შეიძლება პირდაპირი გაგებით ჯვარს არ გაცვან პავლე მოციქულის მაგალითად თავი მოკვეთეს მაგას არა აქვს მნიშვნელობა ანუ ჯვრი სიმართლის გულისთვის ცხოვრება ქრისტეს ჭეშმარიტების გულისთვის ცხოვრება და ჯვრის ანუ სიკვდილის არ შეშინება ეს არის ჯვრით გამარჯვება ანუ სიკვდილით გამარჯვება ჯვრით გამარჯვება ნიშნავს სიკვდილით გამარჯვება და ის ჯვარი მაშინ არის ძალმოსილი როცა შენ თვითონ არ გეშინია ჯვარცმის და არა მაშინ როცა სამკაულად იკეთია არამედ შენ სიმართლის გულისთვის როცა ჯვარს ეცმი ეს დაგვიტოვა ქრისტემ ეს არის ქრისტეს გზა და ეს არის გამარჯვების გზა სამყარო შეიცვალა ღვთისნიერი ადამიანები ღვთის მოციქულები დამცირებულები არიან და ღვთის მოციქულები ღვთის მეფეები გამარჯვებულები იყვნენ ძველ აღთქმაში გამარჯვებით გებულობდნენ რომ ღმერთია მათთან ამ ქვეყნიური გამარჯვებით დავითი მოსე და ასე შემდეგ და პავლე იოანე ამ ქვეყნიურად დამცირებით გებულობენ დამცირების არ შეშინებით
რომ მათ ამცირებენ, რომ მათ დევნიან, მაგრამ ღმერთი მათთან არის, რო ხედავენ. ამით იგებენ. ამით არიან გამარჯვებულები. ამას ამბობს იოანე მოციქული, რომ როდესაც გამოჩნდება ის, ანუ იესო, მეორეთ მოსვლაზე ამბობს. ჩვენც გამოჩნდება, რომ ჩვენც მისი მსგავსი ვართ. მაგრამ ეს ახლა არ ჩანს, იმიტომ რომ ის არ მიიღო სოფელმა. ანუ იოანე მოციქული იყო მეფე. მეფეთა მეფე. ღმერთ დამკვიდრებული. პავლე, იოანე, პეტრე. ესენი იყვნენ გამხრთობილი პირველი ადამიანები, გამხრთობილი ადამიანები, რომელშიც იყო იესო და სულიწმინდა, მამა, ძე და სულიწმინდა. და ეს ადამიანები იყვნენ დამცირებულები. აი ეს დიდება რო დაინახო. მაშინ ხარ მორწმუნეც და მოაზროვნე და მაშინ შეგეწევა ჯვარიც. და დიდება ჩვენთვის ჯვარცმულ იესოს და მადლობა მას რომ ჩვენ ასე შეგვიყვარა. მადლობა მამაო. დღეს ამით დავასრულოთ. ჩვენ ამ დღეებში კიდევ ერთხელ შევხვდებით. ჩვენს მსმენელებს, ჩვენს მაყურებლებს ვისაუბრებთ აღდგომაზე. უფალ იესო ქრისტეს წმინვალი აღდგომას. და ეს იქნება გაგრძელება იმ საუბრის, რაზეც თქვენ დღეს საუბრობდით. მადლობა უთხრათ დროების YouTube არხის მაყურებლებს, გადაცემის დასასრულს. შევახსენოთ, რომ მხარი დაუჭირონ და გამოიწერონ ჩვენი არხი, მოიწონონ ჩვენი გადაცემები. ჩვენ მალე შევხვდებით ერთმანეთს და წინასწარ ულოცავთ ქრისტიანებს უფლის აღდგომას. მადლობა.